მოგესალმებით. თქვენ უყურებთ Nutrimax-ის საკვების გამოყენების ვიდეო ინსტრუქციას, სადაც გაგიზიარებთ მეხურცული პირუტყვის 43%-იანი კონცენტრატის სწორად გამოყენების მეთოდებს მაქსიმალური შედეგების მისაღებად. მეხურცული პირუტყვის 43%-იანი კონცენტრატი მაღალპროტეინული დანამატია, რომელიც გამოიყენება ტრადიციული და მთელმარცვლოვანი სიმიდით კვების მეთოდებით მეხურცული პირუტყვის გამოსაზრდელად. ტრადიციულ მეთოდში იგულისხმება ფერმერის ხელთ არსებული ნებისმიერი მარცვლეულით და თივით მსხვილფეხა პირუტყვის გამოზრდა. 43%-იანი კონცენტრატი ემატება მარცვლეულითა და თივით შედგენილ ნებისმიერ ულუფას. მაგალითად, ჩვენ ხელთ არსებულ მარცვლეულებს, როგორიც არის სიმიდი, ქერი, ქატუ ან ხორბალი. პირუტყვი გამოკვებით ჩვეულებრივ მარცვლეულის ნაერთში შერევით, პროტეინოვანი კონცენტრატის დამატებით ერთ თულზე 500 გრამის ოდენობით. 43%-იანი კონცენტრატის გამოყენების შემდეგ ნებისმიერი სახის შროტეულის გამოყენება აღარ არის მიზანშეწონილი. რეკომენდირებულია დღიური 500 გრამი 43%-იანი კონცენტრატის გამოყენებამდე აუცილებლად პირუტყვის შეჩვევა ახალ საკვებთან ორი კვირის განმავლობაში. ახალ საკვებთან შეჩვევის პერიოდში პირუტყვის კვებისას პირველ კვირას გამოიყენეთ ყოველდღიურად 300 გრამი 43%-იანი კონცენტრატი, მეორე კვირას ყოველდღიურად 400 გრამი, ხოლო გარდამავალ პერიოდში თქვენ შეგიძლიათ სრულად მიცეთ 500 გრამის ოდენობით. კონცენტრატის მეშვეობით გეძლევათ საშუალება დროის მოკლე პერიოდში და რაც მთავარია, ნაკლები დანახარჯებით მიიღოთ პირუტყვის მაქსიმალური წონამატი. კონცენტრატი დამზადებულია მცენარეული წარმოშობის ნედლეულზე, რომელიც უზრუნველყოფს პირუტყვის ჯანმრთელობას და ხარისხიანი ხორცის წარმოებას. კონცენტრატით მომხმარებელს შეუძლია დამოუკიდებლად აწარმოოს საუკეთესო ხარისხის საკვები მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის ეფექტურად გამოზრდისთვის. არ გამოიყენოთ 43%-იანი კონცენტრატი 4 თვემდე მოზარდ ხბოებში ან რძით კვების პერიოდში. ყველა ზემოთ ჩამოთვლილი პროდუქტი დამზადებულია თანამედროვე ტექნოლოგიებით და აკმაყოფილებს საქართველოსა და ევროკავშირის სტანდარტებს. მათი გამოყენება ხელს უწყობს პირუტყვის ეფექტურ ზრდას და ამცირებს ფერმერის დანახარჯებს. კვების შემდგომი ფაზის ვიდეო ინსტრუქციის სანახავად დაასკანერეთ შესაბამის პროდუქტზე დატანილი QR კოდი ან მიღყევით ჩვენს ვიდეო ინსტრუქციებს. არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ არხი და გაგვიზიაროთ თქვენი ინტერესები და შეკითხვები კომენტარებში.